დიდი პროექტის განხორციელება. Ეს არის ინფრასტრუქტურის მოწყობა შიგნით მონასტერში, მაღაზია, საგადეგუსტაციო დარბაზი, კაფე, საინფორმაციო ცენტრი, ვიზიტორთა ცენტრი და სუვენირების მაღაზია. გარდა ამისა, აღდგება ძველი ჯავახური არქიტექტურის ნიმუში, ძველი სახლი, აი თქვენ ხედავთ ჩემს უკან, ამისი რესტავრაცია მოხდება და მეორე დიდი პროექტი, რომელიც მთისპირად გაკეთდება შიგს სოფელში, ესეც არის ინფრასტრუქტურული პროექტი, აშენდება დიდი პლაცი, იმის აღსანიშნავად, რომ აქ წმინდა ინო შემოვიდა საქართველოში, მოეწყობა დასასვენებელი ადგილები, დიდი პარკინგი, სველი ტერმინები, ზები და ამით საინტერესო გახდება ტურისტებისთვის. ეს არის ძალიან 3 მილიონზე მეტი ოდენობის თანხა გაიხარჯება.